მოგესალმებით მეგობრებო, მე გახლავთ გიორგი გადელია და დაგიბრუნდით დღეს ისევ თხოვნით. თხოვნა იყო სიმღერაზე, ნატო გელაშვილის ძალიან ლამაზ სიმღერაზე დეკემბერი დადგაო და მაქსიმალურად ვეცადე რომ მარტივი აკორდებით ყოფილიყო, ისე რომ ბევრმა შეძლოს დაკვრა და მაშ ასე დავიწყოთ. პირველი აკორდი არის სოლ მაჟორი და აქვე ავხსნი ხელის მოძრაობას ამ სოლ მაჟორზე. მეორე ლაჩი მეხუთე სიმს ვაწვევით, მესამეში მეექვსე, მეორე და პირველი. მეექვსე სიმიდან ვაჟღერებთ. ნახეთ. მეექვსე, მესამე, ორი ერთად. მერე მეხუთე შეგიძლიათ, ნახეთ. მერე მეორე და პირველი ერთად. ნახეთ. და მესამე ცალკე. ესეთი რაღაცა, ნახეთ. მერე AM-ი, ან AM7, რომელიც გინდათ, პირველადში მეორე სიმი, მეორეში მესამე და მეოთხე. თუ AM7-ს აიღებთ, მესამეს აუშვებთ. ღია იქნება მესამეს. ნახეთ. მერე D7. აქ ეს არის შესავალი. აქ ვკრავთ მეხუთე და სამი ცალკე. ესეთი არპეჯიოა. მერე ბოლოს D7, პირველადში მეორე, მეორეში მესამე და პირველი და მეოთხედან. ნახეთ. ნახეთ, მეოთხე, პირველი ორი ერთად და მესამე ცალკე. და იწყება სიმღერა სოლ მაჟორიდან. დეკემბერი, ნახეთ. დეკემბერი დადგაო და BM7 ბარე მეორე ლადში დაჩვენებელი თითით, მესამეში მეორე სიმი, მეოთხეში მეოთხე. დადგაო და მერე აქ უკვე ჩავდივართ მეოთხე სიმზეც. დადგაო და მერე ფა მაჟორი პირველადში ექვსივე სიმის საჩვენებელი თითით, მეორეში მესამე, მესამეში მეოთხე და მეხუთე. ეს ყველა აკორდი გავლილი გვაქვს, ვინც ადამიანებს ჩემს ვიდეო გაკვეთილებს თვალს. ნახეთ. მერე არის F, ანუ მეექვსედან. სამიცვალა ფერი. მერე არის მი მაჟორი პირველადში მესამე სიმი, მეორეში მეოთხე და მეხუთე, მეექვსედან. სამიცვალა F, სამიცვალა ფერი. მერე AM-ი, ანუ ლა მინორი, მე გისევ, მერე D7, პირველადში მეორე სიმი, მეორეში მესამე და პირველი, მეოთხედან ვაჟღერებთ. მარტო ვარ და გელი, სოლ მაჟორი ისევ. მერე ესე ესვლა. მერე ისევ სოლ მაჟორი. დეკემბერი დადგაო და BM7, F ისევ. სიდან ფანტელს ველი. მი მაჟორი. მერე AM7, ან AM-ი როგორც გნებავთ. როგორ მინდა, მერე D7, მოფერება, მერე სოლ მაჟორი. კარგო შენი, შენიზე უკვე არის სოლ მაჟორული სეპტაკორდი, ანუ G7. პირველადში მესამეს, პირველადში პირველი სიმი, მეორეში მეხუთე და მეექვსე. მეექვსედან ვაჟღერებთ. ანუ ნახეთ როგორ არის. როგორ მინდა, მერე D7, მოფერება, მერე სოლ მაჟორი. კარგო შენი, G7, მერე დო მაჟორი. მის სამღერში უკვე პირველადში მეორე სიმი, მეორეში მეოთხე, მესამეში მეხუთე. მეხუთედან ვაჟღერებთ. სიდან ცვივა, მერე სი მაჟორ სეპტია, B7. პირველადში მეოთხე სიმი, მეორეში მეხუთე, მესამე და პირველი, მეხუთედან ვაჟღერებთ. ფანტელი. ეს არის მი მინორი, მეორე ლადში მეოთხე და მეხუთე, მეექვსედან ვაჟღერებთ. მერე მაჟორდება უკვე. პირველ ლადში ვაწვევით მესამე სიმს. Ცაფირუზის ფერია. აი მი. მერე დო მაჟორი ისევ. მოგეფერო, მერე ბეშვიდი. მინდა, მაგრამ მი მინორი, მაგრამ აი მი. სხვისი ხარ და მერე დეშვიდი ძნელია. ისევ ესვლა და იწყება მერე ისევ. უჩვეულო ღამეა და ბემშვიდი, მერე ეფი. შენს ნაბიჯებს ველი მი მაჟორი. აი მი მონატრება, მერე დეშვიდი ძნელიაო, მერე ჯი ძნელი, ისევ ესვლა. მერე ისევ ჯი. ჩემი გული ბემშვიდი შენი იყოს. მერე მაჟორდება აქ უკვე ბეშვიდზე გადადის. შენი სულ თქვა მი მინორი ჩემი. აი მშვიდი მე უშენოდ, მერე დეშვიდი აღარ მინდა, მერე ჯი არაფერ ჯიშვიდი, მერე ისევ მისამღერი. ციდან ცვივა, მერე ბეშვიდი ფანდელი, მერე მი მაჟორი. ცაფირუზის ფერია ლა მინორი, მერე ცე. მოგეფერო მი ბეშვიდი და მაგრამ ემი სხვისი აი მი სხვისი ხარ და ძნელია. ან თუ გინდათ აქ უკვე აი ემზე სხვისი ხარ და ესე დაამთავრეთ. აი მი მერე დეშვიდი. სხვისი ხარ და ძნელია. სულ ეს არის. დეკემბერი დადგაო და წამიცვალა ფერი. მე კი ისევ მარტო ვარ და გელი. დეკემბერი დადგაო და ციდან ფანტელს ველი. როგორ მინდა მოფერება კარგო შენი. ციდან ცვივა ფანდელი. ცაფირუზის ფერია. მოგეფერო მინდა მაგრამ სხვისი ხარ და ძნელია. მაქსიმალურად ვეცადე მარტივად, რომ ბევრს შეძლოს სიმღერის დაყრა ორიგინალ ტონალობაში და ორიგინალი აკორდებით უფრო რთული დასაკრავია და ხშირად არის ხოლმე, რომ მარტივი აკორდებით დავდო ესა თუ ის სიმღერა და ამ სიმღერაზე იყო ბევრჯერ თხოვნა, ამიტომ ვეცადე რომ მაქსიმალურად მარტივი აკორდებით ყოფილიყო. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, გამოიწერეთ ჩემი არხი, გააქტიურეთ ზარისღილაკი და დაწერეთ თხოვნები. მომავალ შეხვედრამდე.